ეგვიპტური პირამიდების ანბოქსინგი. პირველი. ვაიმე, რომ ხელ რაღაც დევს, ვერ გავხიე. ვაიმე, კაპიბარა! და იცი ეს რა არის? აა, ანათებს! ნატურა კაპიბარა! ვაიმე, ღამე დადებ და ანათებს. უბრალოდ შეხედეთ, როგორი საყვარელი მანათობელი კაპიბარა არის. ლაბუბუ! კომენტარებში დაწერეთ, მოგწონთ თუ არა. ის ვაიმე! ბალერინა კაპუჩინა! ესეთი ლამაზი ბალერინა კაპუჩინა ამოვიდა. თან კონწიალა არის. ჯერჯერობით კაპიბარა ლიდერობს. რა არის? რა არის? პრინცესა ამოვიდა. რომელი პრინცესა არ ვიცი. ვინ იცით ამ პრინცესას რა ქვია? აა, ის რა არის? აი ესეთი სათამაშო ამოვიდა. ძალიან მაგარია. არ გაფუჭებულა. ახალი ვითამ. ვაიმე, რა საყვარელი კატა არის, ფისო არის პატარა. უბრალოდ შეხედეთ, როგორი კონწიალა და საყვარელი ფისო ამოვიდა. ესეთი კატები მიყვარს. ჩანთაზე ჩამოვკიდებ სხვათა შორის. ვაიმე! ვაიმე! რა მაგარია! ეს ვინ ჩადო? ვინ იცის რომ მე თევზები მიყვარს? უბრალოდ დაწერეთ ეს ვინ ჩადო. ძალიან მაგარია. ეხა ეს არის ყველაზე საუკეთესო რაც გავხსენი. სავარცხელი, ჩამოვივარცხნოთ ესე თმები და მერე ჩავიხედოთ, კარგად გამოვიყურებით თუ არა. რა თქმა უნდა, კარგად გამოვიყურები. როგორ ლამაზად ახატია თევზი. ვაიმე რა საყვარელია! ესეთი საყვარელი სათამაშო ამოვიდა. ეს როგორ მიყვარს! ვაიმე ძალიან მიყვარს ეს სათამაშო! და როგორი ფუნქციურია, იცით? აუ, ძალიან მიყვარს, ძალიან საყვარელი პიანინო, რომელიც ხმებს გამოსცემს სხვადასხვანაირს. პიანისტი ვარ. და საბოლოო. ეს რა არის? ვაიმე რა არის ეს? მოდი ახლა გავხსნათ და გავიგოთ. ისევ ესეთი საყვარელი ლაბუბუ ამოვიდა. კომენტარებში დაწერეთ ამ სათამაშოებიდან რომელია თქვენი ფავორიტი.